ვაგრძელებ ფულიშონა ეს ჯეტია ხუთში და დღეს მეგობრებო, სიჯი და ფრანკლინი კუნძულზე არიან. მოკლედ, წინა ვიდეოს ვინც უყურეთ, გეცოდინებათ რომ ჩამოვედი ტროპიკულ კუნძულზე, სადაც Black Mamba დაიდებს საწინ ბინას და ეს კუნძული გახდება Black Mambის. მაგრამ სანამ Black Mamba დაიდებს აქ ბინას, აუ იმათ გარეკილი აქვთ საერთოდ. განე მე მაქვს ეგ დანგდებს კაცო თავი. მოკლედ რა ხალხო, ეს ძალიან საშიში კუნძულია, ამიტომ ეხლავე დავალაიქოთ ვიდეო. ავუყვანთ ეს ვიდეო 10,000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს და მართალია ეხა სტივთან ერთად უნდა ვიყოთ, მაგრამ მოკლედ გადავწყვეტეთ, რომ ორად დავშლილიყავით და რა ხმები ისმის თო? ატო მე ტროპიკ რაღაც ისეთი ლომების და ყანჩების და რავი რისი ხმები აღარ ისმის და ეს მანქანა გავჩითეთ აქ. და ამ მანქანით ეხლა ვაპირებთ, რომ ჩვენს კუნძული დავათვალიეროთ, დავალივეროთ, წავიდეთ მერე ჩვენს ქვეყანაში, ნუ ამერიკაში და იქიდან მერე რაღაც ტექნიკები ჩამოვდოთ, იმიტომ რომ აქ ძალიან საშიში ხალხი ბინადრობს. ოკეი, მოდი აბა დავჯდეთ აქ. ვახ, ნახე? ნახე რა ზერსკი ტაჩკა, ა? იმენა ჯარის რაღაც ბაბუაჩემის, რავი, მეორე მსოფლიო ომის დროინდელი მანქანა, რომელიც ძალიან გვიხდება და მაგრამ არა ბიჭო, ქამერები უნდა ჩამოვიყვანოთ რა ჰაშორები ხო იცი? ჰაშორი აქვს თუ ჰაშერთი? ორი. არ ვიცი ზუსტად რომელი ჰაშორია თუ ჰაშერთია ქამერი, მაგრამ მოდი აქ შევიდეთ ჯერჯერობით ნახოთ ჩვენი ვერტმფრენი ხო ადგილზე, იმიტომ რომ აქ ძალიან მაგარი ვერტმფრენით ჩამოვედით. მაგრამ ეგ წესს უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ დღევანდელ სერიას თუ უყურებთ, წინა ნანახი უნდა გქონდეთ და ვერტმფრენი ხო არის ადგილზე? ვერტმფრენი ადგილზეა. კაია, ეგრე უნდა ვყოდეს დამალული. გუშინ ბიჭო რაღაც ცუდი ამინდი იყო და მაგ პუნქტში, ნუ ხო ხვდები რა, კიდე ვერ დავათვალიერეთ კუნძული წესიერად, მერე სტივის არხზე რაღაცეები და დღეს ესე ორად გავიყავით რა. ეს ჯუგუნაო თუ ვიღაცა ჯუგუნა კი არა, ტარზანა ხო? ო, ტარზანა სად წავიდა? რა ვიცი, აქ უნდა ყოფილიყო და ნუ რავი, კაროჩე რა, მოდი წავედით ეხლა ამით ავათვალიეროთ აბა ჩვენ კუნძული და თან ნელ-ნელა ვნახოთ ამ კუნძულზე ვინები ბინადრობენ. ანუ სტივის ცალკე წავიდა, ჩვენ ვახ შენი. ფრთხილად ბიჭო. ანუ სტივი ცალკე წავიდა, ჩვენ ცალკე წამოვედით. აქ პრინციპში გუშინ აეროპორტი კი ვნახეთ, მაგრამ წესიერად არ დაგვითვალიერებია და მოდი ერთი აეროპორტსაც შევალოთ თვალი და არა, ძალიან მაგარია ბიჭო, აი ძალიან ლოს-ანჯელესისგან განსხვავებით ძალიან მაგარი ადგილი არის ეს გადასაღებად. გარემოც საერთოდ სხვანაირია და ნუ საერთოდ სხვა მუღამით ვიღებ ეხლა ამ ვიდეოებს რა. კაი, რა ხდება აქ? ბიჭო, არა ეს კუნძული დაუსახლებელი ნაღდად არ არის ტო. ბიჭო, გეუბნები. ეს არის კარტელის კუნძული რა. აქ თუ სადმე ეხლა ჩვენ ესკობარს გადავაწყდით ეგ ნახე შენ და ჩუმად აბა ერთი წამი გადმოდი. მაინც იარაღი ავიღო აბა ერთი ყოველი შემთხვევისთვის და აქ დავზვერო ვინები არიან. ღადაობ ეს მანქანა ეს არის ფორსაში რო ყავდა? პლუს აქ შიგნით ნახე ბიჭო რამდენი ის აქვთ იარაღები და რაღაცეები. აი იარაღის ყუთები. ჩუ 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 რაღაც ხმა ისმის. წამი. არა, არა, არაფრის ხმა არ ისმის. მომესმა ძმა უეჭველი აქ ვიღაცა არის. კუნძულზე რო ვიღაცა არის, ვიცი, მაგრამ თითქოს ვიღაც გვითვალთვალებს ბიჭო. აბა ერთი წამი ფრთხილად აქეთ გამოვიდეთ. ნახე ეს რა კაი ჯიპია თო, ესე ჯიპითაც შეიძლება სიარული, მაგრამ ხადო, აი რაღაცნაირი, აი დაწერეთ კომენტარებში ესეთ კუნძულზე დაისვენებდით თუ არა ეხლა რამე ესეთ ადგილას ჩამაგდო და არ მინდა არაფერი და ამ წვას დედამიწაზე წარმოიდგინეთ რამდენი მსგავსი რაღაც არის. აქ იარაღის ძველი ყუთები. მოკლედ, ანუ მთავარი შტაბი სად აქვთ ეგ არის ბიჭო რა საინტერესო. ხო და ჩვენ აქ რისთვის ვართ, ეგ უნდა ვიპოვოთ ბიჭო, ეს კუნძული უნდა გახდეს Black Mamba Island. Mamba Island, ხო ხვდები? Mamba Island, ანუ Black Mambis კუნძული, მაგარი სახელია. და Black Mambis მერში ხალხო, Black Mambas სანამ დროა შემოუერთდით. იწურება. არა, ჯერ არ იწურება, ეხლა ახალი შევსებული გვაქვს მარაგები, ამიტომ ნუ ყოველ შემთხვევაში შეიძინეთ რა. რა კაცია, იწურება ორ და გუშინ შევავსეთ მარაგები, წამო წამო. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მიმდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომო კოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მიმდებარე ლინკზე. არა ნუ მაინც ყოველ შემთხვევაში ეხლა რა ვიცი მე იქნება მოეპრიანა ხალხს და იყიდონ ეგრევე. კაი, აქ არავინ არ არის. აქეთაც კაციშვილი არ არის. ბიჭო, ვინმე უნდა ავიყვანოთ ტყვიეთ, რომ ყველაფერი გვითხრას რა. მაგას ვიძახი, აქ ვიღაც იქნება ბიჭო უეჭველი. კაი, მოდით დავჯდეთ ეხლა ისევ ჩვენ მანქანაში და წავიდეთ ამით. თუ იმ ჯიპით წავიდეთ, თო? არა, არა, არ მისჯობია. ნუ ამეტამ არ მის მანქანით ვიარო ჯობია, იმიტომ რომ თუ ვინმე შორიდან დაგვინახა, ეჭვი არ ექნებათ რა ჩვენზე არაფრის. აგერ აქ ლუდის ბოთლები, აქ ვიღაც იყო ცოტა ხნის წინ. უეჭველი ახალი თვითმფრინავი ჩამოვიდა და დაცალეს პარტია რა. აუ ბიჭო, როდის შეივსება აქაურობა Black Mambis ინვენტარით რა. წავედით, წავედით ერთი აბა ტყეში. კაიო პერიკო! ეს ქვია კუნძულს? კაია პერიკო! ჩა ჩა ჩა! სიჩი მაჩაჩა, მაჯანჯა,. ჩამოვედით კუნძულზე. ნატეპია იმენა გაუხარდა ეგრევე, მაგრამ ნუ ეხა გარემოზე თქვენც უნდა დაწეროთ კომენტარები რა. კაი, ნუ ესენი გუშინდელი ვიდეო თუ არ გინახავთ, გეტყვით რომ უბრალოდ ადგილობრივი აბორიგენები არიან. ტანსაცმელი მისცეს ალბათ რა, გამკარტკელი სახლმა და ჩუმად არიან თავისთვის რა. აქეთ გუშინ კი ვიყავით, მაგრამ წესიერად არ დაგვითვალიერებია და აქ როგორც ჩანს წყლის რეზერვუარებიც აქვს. ოპა, მოტოა აქ გაჩერებული და ქოქილი ხო არ არის? არა, არა, არა და აი აქ რაღაც შტაბი არის და ერთი აბა ამ შტაბში ვნახოთ რა ხდება. ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები თო. მე ღადაობი? ჰაერსაწინააღმდეგო სისტემაა? თვითმფრინავები რომ მოხსნას ბიჭო? ღადაო ბიჭო, აქ ხო, აქ უკვე ხვდები ალბათ როგორი ხალხი ცხოვრობს, არა? რა ვიცი, გავქაჩავთ? გავქაჩავთ, კაი, რაღაცას ვიზავთ, მაგრამ ამას შეხედე ბიჭო. რაკეტები თო? აი საღოლ ძმა. კაი, კაი, წამო, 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 ეს ადგილებში გაჩერება ყოველ შემთხვევაში არ ღირს წავედით აქედან. ვახ, გაგიჟდება კაცი, მოდი წინ მე დავждები რა. კაი, წავედით რაც შეიძლება მალე ეხლა აქედან ესე გავაჭრათ, ესე შემოვტეხოთ და აქეთ ეს გზა სად მიდის? ფრთხილად, ფრთხილად, ნელა იარი. კაი, ესე ნელა ვივლი ყოველ შემთხვევაში მაინც. ოპა, რაღაც კარიბჭეა წინ და იქ დაცვა დგას. აა, გუშინ იმათთან ერთად ხო ვიყავით? ბიჭო, მოდი ეხა ის მანქანა აქ სადმე გააჩერე და ფეხით გადავიდეთ აბა. კაკრას ბიჭო, საინტერესოა ეს დაცვა აქ რას იცავს თო? გააჩერე? ან მამეტა იაგერ აქ ბუჩქებში შევტეხოთ ეს მანქანა, აი ესე იყოს. ვინმემ თუ გამოიარა წესით ვერ იპოვია. და წამო ეხლა აქედან ესე გადავიდეთ. წესით ვერ უნდა დაგვინახონ, რავი, შორია ეხლა აქედან და წამო, წამო, წამო. ვამოს, ვამოს, ადიოს. შენც დაიწყე ბიჭო მექსიკურად ლაპარაკი, რა ხდება აქ? აქ რაღაც ძველი სახლები როგორც ჩანს ან კიდე აშენებას აპირებდნენ. არა ბიჭო, ძალიან მაგარი ადგილია ვიდეოების გადასაღებად დედასპისო, ეს კუნძული უნდა გახდეს Black Mambis კუნძული რა და დაწერეთ კომენტარებში და ავიყვანოთ ეს ვიდეო 10,000 ლაიქზე. ოპა, აქ რა ხდება? აქ არაფერი. ნავსადგომი რა პატარა. კაი, აქეთ არაფერი არ არის და აქედან უნდა გადავიდეთ წესით იქ რა ადგილსაც ის დაცვა იცავს. წამო აბა აქეთ. ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად და არ დაგვინახონ. არა, არა, სულ აქედან ესე შემოვდივართ, მაგრამ აუ ღადაობ იქ იქით მხარეს უნდა გადავიდეთ. მართულ ხლართებით არის შემოღობილი, ნახე. არა უშავს, წყლიდან უნდა გადავიდეთ, ნებისმიერ ფასად უნდა გავიგოთ ისინი იქ რას იცავენ. აი, ჩავედით ეხლა ესე, ეს სტივიც მაგარია რა, უთხარი დაუსახლებელი კუნძული. ეს რა არის, ბიჭო? ეს რა არის? ო, ეს ალბათ რაღაცა გამორიყა აქ. კაი, წამო ერთი აბა ესე წამოვიდეთ, ეს ნავები პრინციპში არაფერში არ გამოგვადგება და აქაც იარაღ-, კაი ბიჭო, ყველგან იარაღები, რა კუნძულზე ჩამოვედით? აქ აურობის აღების იმედი ხა ჩვენ უნდა გვქონდე, ეს მგონი შანსი არა გვაქვს და წამო. აბა, ხა უნდა დავსველდე? სხვა გზა არ გვაქვს ძმაო, ნებისმიერ ფასად უნდა გავიგოთ იქ რა ხდება და ეს რა არის ძმა, აქ წყალში რამე არ შემჭამოს. არა, რაღაცა მცენარე არის. მოდი ძმა, აქედან მომცილდი. ცურვა არ ვიცი ბიჭო. რა ცურვა არ იცი ბიჭო? არ ვიცი, არა. აუ, რა ტიპია ჩემი, რა ცურვა არ იცი, CGI პრინციპში გამახსენდა ეს წინაზე ხო არ გამოყვა. კაი, აქედან ავიდეთ აბა ნელ-ნელა წამო. შევეცადოთ, მაგრამ აქედან აქ როგორ უნდა გადაძვრე? ვახ, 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 დავგორტი, ჩემი. დაიცა, დაიცა ფრთხილად. ვერ გადავძვრებით? აი აგერ გვერდიდან ცადე აბა. პრინციპში აბა აქედან ვნახოთ, მიდი რა, მიდი, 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 მიდი. აუ, არა, აქ ვერ ხვდები მართულ ხლართები რომ მაგ პუნქტში. მიდი რა. ახ, ფუ შენი. ზევით ავიდეთ და სხვა მხრიდან ვცადოთ აბა. თუ Black Mamba-ს მერც შეიძენთ, Black Mamba-ში გაწევრიანდებით. ანუ შეგიძლიათ ეხლავე გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, ნახოთ ჩვენი Black Mamba-ს მერჩი. სადაც არის ჰუდი, მაისური, ტელეფონი, ჭიქა, ბარათზე დასაკრავი პაზლი. მაგალითად, თუ გსურთ ჰუდი, ხსნით, ვირჩევთ რომელი მოდელი გვინდათ, მაგალითად Black Mamba Money, ბებო როგორა Black Mamba. ირჩევთ ზომას, ირჩევთ ფერს, ირჩევთ რაოდენობას, კალათაში დამატებას და შემდეგ მიყვებით ინსტრუქციას. და ასე ვიქცევით, რა თქმა უნდა, ყველა პროდუქტზე. ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე, შეიძინეთ Black Mamba-ს მერჩი და შემოუერთდით Black Mamba-ს. ან კიდე მერე ნავი გვჭირდება რომ ნავით შევიდეთ იქ. წამო, წამო, აბა ესე ვიაროთ ერთი აქ. აქედან წესით შედარებით კომფორტულად და მშვიდად უნდა ავიდეთ, მაგრამ ის დაცვა რო დავიჭიროთ იქ ბიჭო. არა იმ დაცვასთან იქედან მერე კიდე ვიღაცეები დგანან და დაგვიშვებენ უეჭველი და ვერ გადავრჩებით რა. გამორიცხულია აი აქ ნახე სულ მართულ ხლართები და ეგერ დგას ის დაცვაც. ბიჭო, მაყუჩიანი იარაღი გაქვს? მაყუჩიანი არა, არც ერთი არ არის, ყველა სხვა ექნება რა. ვახ, ჩემი არა და უეჭველი უნდა ვნახოთ იქ რა არის. აქედან ვერ ავალთ როგორმე. შანსი არ არის იმენა რა. მიდი რა. როგორღაც რო ეს ადგილას მანქანა მოვაყენოთ და იმით გადავიდეთ. არა ბიჭო, შანსი არა, მაშინ ნავი გვჭირდება რა. ისინი იქ დგანან კიდე და აუ, როგორ მაინტერესებს არა და იქ რა არის. აშკარად შეგნით მაგათი სახლია რა, აქ ვინ ცხოვრობს. ვერც აქედან ვერ გადავა. მიდი რა. ახ, შენი არა, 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 არა. ახ, მაგრამ ესე პრინციპში ესე კიდეებს რო გავყვეთ, კი უნდა გავიდეთ? ხო, ესე ნელ-ნელა გავყვეთ აბა. აი, წამო ესე გადავედეთ აქ ქვებზე ფრთხილად, მაინც იქითაც ყოველ შემთხვევაში მოვერიდოთ რა. გოგოები ბიჭო. რა ხდება აქ დედას ბიცა ვარ? დაცვა აქ არ არის. რაღაც საკონცერტო დარბაზივით არის კოცონი და იქ ვიღაც გოგოები დგანან. უეჭველი უნდა მივიდე ძმა. გაჩი ძმა, სად უნდა მიხვიდე? გოგოები არიან ბიჭო, რას ვქი არ უნდა მივიდე. ნახე მარტო ეგენი არიან და უეჭველი. აუ ძმაო, ეს პროსტა ტერიტორიაა და ამ გოგოებს დაცვა მოყვა აქ ხო ვიცი არა ის დაცვა იყო იქით. კაი, ჩამო აბა ერთი აქ გადავიდეთ. ვითომ აქ უბრალოდ ჩვენ დაცვის წევრები ვართ, რა ვიცი არ გაიკვირვებენ იმედი მაქვს. იარაღი დამალე, იარაღი. მოდი ესე ნელა მივიდეთ. ბიჭო, აქ რა ტერიტორია ქონიათ ამათ საკონცერტო ნახე, აქ რაღაც პლაჟი, რაღაც ის ეს და გამარჯობა. უკაცრავად ვინ ხართ თქვენ? დაცვა, დაცვა! აა, გაცე, ლამაზებო, ეხლა რა გვინდა დაცვა აქ გაჯერდით? ისა, ჩვენ უბრალოდ დაცვის თანაშემწეები ვართ. დაცვის თანაშემწე? უკაცრავად არ გიცნობთ. აუ, ისა უკაცრავად ჩემი მეგობარი გამოშტირდა ცოტა და. კი ვხვდები რატომაც. ესა ძალიან ლამაზი ქალბატონი ბრძანდებით. სიჯი გეყოლს ეხლა ძმა რას ვაკეთებთ აქ არ იცი? აი მე კი ვიცი რას აკეთებთ. დარწმუნებული ვარ ამ კუნძულზე შემოიპარეთ, არა? და არ გეტყვით ეხლა აქ რა ხდება. აა ეს არა, რას ლაპარაკობთ ისა გოგოებო? არა, ჩვენ აქ დასუფთვების სერვისი გვაქვს. და ცენტრალური კარიდან რატო არ შემოხვედით? აი მართალს ბრძანებთ. ისა გოგოებო, მოკლედ პირდაპირ გეტყვით რა, ამ კუნძულზე ძმაო ჩვენ ჩამოვედით, იმიტომ ჩვენ გავლენიანი ის გვაქვს რა, ეხა ხო Black Mamba ეხა დავიჯერო რომ არ გაგიგიათ. Black Mamba? ჩვენ აქ ბამბის პლანტაციები არ გვაქვს კუნძულზე? და ეს კუნძული თქვენია? არა, ეს კუნძული ჩვენი არ არის, ეს კუნძული ჩემი ქმრის არის. ფრანკლინ, კორი დაგვირხა. რა სასაცილოა, რა და ისა თქვენ ქმართან ვმუშაობ ჩვენც. ავგუსტინთან მუშაობთ? ავგუსტინი? თუ ჩემ ქმართან მუშაობთ, ავგუსტინი უნდა იცოდეთ ვინ არის. ავგუსტინი, როგორ არ ვიცი? აუ ბიჭო, ერთი წამი. გოგოებო, ერთი წამით გავალთ მარტო. ერთი წამით. სიჯი, მოდი აქ. მოდი, ერთ წამი აგერ. დაგვირხა, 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 დაგვირხა და კიდევ ერთხელ დაგვირხა. რა დაგერხა ბიჭო, ავგუსტინის საცხოვრებელ ადგილს მოვაგენით, ბიჭო. და ეხლა რა უნდა ვქნათ? მაგი ცოლი არ გვიჭირდა ბიჭო, მაგ პატრონო ცოლი თუ ყავდა რა ვიცოდი, თო ნახე რა ლამაზი ცოლი ეს შვილი ხო უეჭველი. დაიცა ბიჭო, ავგუსტინის შვილი დაგევასა? ნახე ბიჭო, ის რიჟა რა კაი გოგოა. კაი ბიჭო, გაჩერდით, დაგვხოცავს ორივეს მაგის კუნძულზე ვარ და ჰაერის საწინააღმდეგო და რა ეს სისტემები არა აქ. ო აი მან დაგვირხა. რო გავიტაცოთ? და რა ვქნათ მერე? მოვთხოვოთ ფული. ფული მოვთხოვოთ. ვახ, ჩემი, დაგვირხატო. მოკლედ ბიჭო. ეხა ეს გოგოები უნდა დავკეროთ ჩვენ. ესენი ცალკე რო არიან და გამოსული ხო ხვდები, ეს ვარჯიშობს თავის პუნჩი რაღაცებს. ეხა უნდა დავკეროთ უეჭველზე უეჭველი. შევუსრულებ რა. კაი ბიჭო, ის რა უნდა შეუსრულო, გაჩერდი. მაშინ ვთხოვოთ ჯიგრულად რო არ ჩაგვიშვას რა. კაი, ეგ არ ჯობია. ისა, გოგოებო. აბა გისმენთ. აა, ისა, ჯიგრულად რო გთხოვოთ ეხლა რაღაცა მოსულა? რა უნდა მთხოვო შენ მე ჯიგრულად ჩვენს ტერიტორიაზე ხარ, ჩვენს კუნძულზე ხარ შემოპარული. თქვენ ავგუსტინის ცოლი ბრძანდებით ალბათ. დიახ, ცოლი ბრძანდები. ხო და ქალბატონო რა ქვიათ? სვეტა. ქალბატონო სვეტა, ეხა ნახეთ როგორი რაღაცაა რა. ჰა, სვეტა, სვეტლანკა. უკაცრავად? არა, ცოტა ვერ არის ჩემი მეგობარი, კარგად. ისა უკაცრავად ამ წითელთმიან ანგელოს რა ისა ღმერთის ნომერი ხო არა გაქვთ ქალბატონებო? გეყოს ბიჭო ერთი წამი. აი მე რა მასხრები ხართ. მოკლედ რა დავასკვინი ამ კუნძულზე, მოკლედ შემოიპარეთ, დაინახეთ შორიდან და ეხლა აქ მოგინდათ რაღაცეები, არა? მართალე ბრძანდებით. ამ ქალს ყველაზე უკეთია რაღაცის გასაღები, უეჭველი რაღაცის გასაღებია ეს. ქალბატონო, იოგა გიყვართ? თქვენ თავს მიხედეთ თუ შეიძლება. ო, სიჯი გემოვნება ქონია თო. მოკლედ რა, მართლა შემთხვევით მოხდით ეხლა აქ პრობლემები არ გვინდა და ჩვენთვის წავალთ. კარგით, ოღონდ თქვენ ქმარს არაფერი არ უთხრათ. რატო? არაფერი რა ხა შემოვიპარეთ, დაცვას გამოვექესით იქედან აქ რაღაც ცეცხლი დავინახეთ, ვიფიქრეთ რამე ხო არ უჭირს ხო ქალბატონებს თვალი მოვკარით და ხო ხვდებით არა? კარგით, ჩემ ქმარს არაფერს არ ვეტყვი. ისა ეს რიჟა ქალბატონის რა ვიცი ან ინსტაგრამი რამე რომ მომცეთ. აი თამამი გადაწყვეტილება მოკლედ. უკაცრავ თქვენი სახელი? სიჯი. თუ შენი ბიჭო სახელი რატო უთხარი ავგუსტინს ეტყვიან რო რამე? აა სიჯი კი არა ისა, სიჯი. ხო, სიჯი, კაი, ვეღარ ვიტყუები. რა სასაცილოები ხართ რა. კარგით, დამეკარგეთ ეხლა აქედან ეს რა ქვია, მაგრამ როგორ დაიკარგებით აბა? თქვენი ინსტაგრამი მომეცით რა იქნება თუ ესე სიმპათიური ბიჭო, Black Mambis წევრიტო. გაჩერდი ბიჭო, ნუ ახსენე პერსონალურ ინფორმაციას. Black რა? ბამბა ქალბატონო. აა ხო, ბამბა ხო, გამახსენდა ეხლა. რაღაცა კი მეცნობა ეგ სახელი საიდანღაც. არა, თქვენ ეგ არ გეცნობათ ეხლა ჩვენ სხვა ქალაქში ვცხოვრობთ და. არ ჩვენ ვართ გადაკარგულები აქ ეხლა მამაჩემთან ჩამოვედით. უიკენდზე რო ცოტა დავისვენოთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ მამაჩემს არ მოეწონება ამ კუნძულზე სხვა ხალხის ნახვა. ეს ქალბატონო, ესე ჩამოდით არ ჩამოვადეთ, რა ვიცი. თქვენ ნუ ჯავრობთ მაგაზე, ჩემი შვილი იოგაზე ვარჯიშობს და ეხლა ვუყურე მეც აქ რაღაცეებს. კარგით, მოკლედ, ჩვენ დაგტოვებთ. კარგად იყავით, დღეს ვიწავლოთ კუნძულიდან. ვიცი, თქვენი წასვლა. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად იყავით, კარგად. ანუ Instagram-ს არ მომცემთ. რა თქმა უნდა არა. ანუ ჯერ ის არ კმარა რომ ამ კუნძულზე ჩამოხვედი, ჩემი ქმრის კუნძულზე, რომელიც თუ დარწმუნებული ვარ, უბრალოდ მოგკლავთ ორივეს. ისედაც ჩვენს მოკლას აღირევს ავგუსტინი, მაგრამ ვინ ვის მოკლავს მაგას ვნახავ, ესე იგი სად მალავს ჩემს 450 მილიონს ნახე? ესე ჩვენთან სახლში ხო არ წამოხვიდოდით, ვეტყოდი, დაიკარგნენ. კუნძულთან მოვიდნენ და შეიძლება კი შეგიწყალოთ და რაღაც დაგიმეგობროთ, რა ვიცი, სამსახური ექნება. თქვენთან სახლში? დიახ. არა, იყოს, ავგუსტინი არა მგონია რომ ჩვენი მისვლით მოიხიბლოს. კი, ხვეწები, ქალო რა, Instagram-ი მომე რა. დამეკარგე. თორე დაურეკე ხლა მამაჩემს. კაი, წავედით, კარგად იყავით. კარგად იყავით, მაგრამ აქ რითი მოხვედით ისე, საინტერესოა. აქ ნავით. ნავით რანაირად, ზღვა რო დამინულია გარშემო? რა ქალბატონო, მინა ჩვენ არც არ გვინახავს, შუშა, რა ვიცი რა უნდა შუა ზღვაში. ბომბები. ბომბები? ევ? როგორც მოვალთ ისე წავალთ, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად იყავით, კარგად. აუ არა, კაი გოგო ყავს ბიჭო ეს რა კაი შვილი ყავს, ვის და მსგავსად იდას ფიცა ვარ რა. კი, არ ვიცი მე ავგუსტინს ესეთი შვილი რანაირად გამოვიდა ნაღდად არ ვიცი, მაგრამ ესეც ესე ავგუსტინის კუნძულს მოვაგენით და სიჯი ამისთვის რა თქმა უნდა ბონუსს იმსახურებს, სიჯი კი არა, სტივი. აი ეს ესე დავბრუნდით ძლივს მანქანასთან და ეხლა უკვე მგონი დროა რომ წავიდეთ ქალაქში. სტივი რა შვება ნაღდად არ ვიცი. აქ ესე იგი ამის შვილი გამოდის ხოლმე დასასვენებლად ვიქენდებზე. მოკლედ, სერიოზული სამუშაო გვაქვს რა. ქალაქში ვართ ეხლა წასვლელები უეჭველი. წამო დაჯექი ეხლა მივიდეთ ჩვენს ვერტფრენთან. ქალაქში წავიდეთ, იქ მძიმე არტილერია და რაღაცები ვიყიდოთ, ხალხი შევკრიბოთ და დავადგეთ ამ კუნძულს. დაგერხა ავგუსტინ, დაგერხა და ესა ბარემ ლუკასაც ხო არ უთხრათ, ჰა? ბარემ მაგასაც დაურეკავ, მაგრამ ჯერ აქ არ იჭერს ტელეფონი, თან აქედან ეხლა კუნძულიდან რო დაურეკავ ძალიან საეჭვოა და პირდაპირ ეხლა ამას თან ამ მანქანას ვერტფრენთან დავმალავ და ვერტფრენით წავიდეთ, დაურეკავ თან და კამანდა ჩამოვალთ აქ და მთელ კუნძულს ავიღებთ რა ეხლა რა ავგუსტინის ხალხმა ეხლა ჩვენ რა უნდა გვიქნას. ხო არა? და მთავარია რომ ავგუსტინი აქ იყოს და ქალაქში არ იყოს რა. რაზე ხარ ბიჭო ტიპს რამხელა კუნძული ქონია აქ? არა ექნებოდა აბა რა ექნებოდა მთელ ქალაქს და ქვეყანას მართავს იმენა რა. მოდი ამ მანქანას აი აქ გავაჩერე, მაინც იყოს ცალკე შემავალში და წავედით. სტივი? სტივი, რა ვიცი, სტივი რა ვერტფრენი აქ რო არ იქნება მიხვდება რომ გავედით და მერე შეგვეხმიანება რა ან კიდე ჩვენ ხვალვე ჩამოვალთ, რავი აქ ან ფაქს ან რაღაცას გამოუგზავნით რა. დავაი დაჯე. წავიდა. ავგუსტინ, მალე დავბრუნდებით, ჩემო ბიჭო. ნახე ბიჭო, რამხელა კუნძულია ტო. ხო არ ღადაობ, წავედით. აი აქ დაბლა ვიღაცეები დგანან, ღადაობ? შევგამჩინეთ, მაგრამ არა უშავს. მამიტ არ მიაწერი ეხლა ამას და შეიძლება ამერიკის საზღვაო ძალები ვეგონოთ და აბა ერთი აქ შევხედოთ იმ ადგილს, აი, აგერე. ღადაობ, აი იქ არიან როგორც ჩანს ის გოგოები. ვაფშე მივიდეთ, მოვიდეთ, თავისუფლად წამოვიწასოთ რა. რისთვის გინდა ერთი მაგათი მოტაცება, მე მითხარი? რა გამოსასყიდი კი არ მე ვიცი რისთვისაც გინდა. მოეწონა იქ ის გოგო. წავედით, მოკლედ. მომდევნო ვიდეოები რა მაგარი გელოდებათ, ჯერ კიდევ ვერ ხვდებით ალბათ. ნახე რა კაი ამინდია ჩემ. ის გოგო ეხლა აქ რო იყოს თვითმფრინავში, მოუღებოდი ლექსებს ძმაო. კაი ბიჭო, გაჩერდი რა. და ესეც ესე, ჩამოვაღწიეთ ლოს-ანჯელესშიც და ბიჭო, წამო აბა ერთი ჩვენი პრივატ ჯეტი ვნახოთ თო. საიდან მოიტანე რომ მანდ იქნება? ბიჭო, პრივატ ჯეტს ხო საჯარიმოზე რეალურად ვერ წაიყვანენ და ეგ ხო აეროპორტში ყავდა ჩვენი დატოვებული. მაშინ როცა დაგვარეიდეს, იქ არავინ აღარ მისულა მერე. ისე საინტერესოა, მიდი აბა ერთი. რავი, წავედი, აბა ერთი პირდაპირ აეროპორტში მივალ, თან ამ ვერტფრენსაც რო რამე იქ დავსვავ, დიდი ამბავი ეხლა, რავი, ცოტა ხანი ჩვენზე აღარ ინადირებენ ალბათ, რავი, აზე არა ვარ რა. ესეც ლოს-ანჯელესის საერთაშორისო აეროპორტი და დავაი დავიწყოთ ეხლა დაშვება პირდაპირ აეროპორტში ნელ-ნელა. იქ რაღაც თვითმფრინავი კი აყენია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი პრივატ-ჯეტი იქნება, ბიჭო. და ეგ დატოვეს და არ წაუყვანიათ, მომიტრან. ბიჭო, ეგ არის ტო? ეგ არის ბიჭო. Black Mamba-ს პრივატ-ჯეტი დედას ფიცა ვარ დავაი დავეშვათ ესე ფრთხილად. აუ, ღადაო, ვერ ვატარებ ხოლმე ამას კარგად, მაგრამ არა უშავს. პრინციპში პრივატ-ჯეტი დაგვჭირდება კუნძულზე ჩასასვლელად და ყავს ბიჭო აქ ღადაო, დავსვათ ეს ვერტფრენი აქ ესე ფრთხილად და არ მითხრათ რა. ღადაო ბიჭო, ჩვენი უძევსკესი CS:GO ფასის და Black Mamba-ს პრივატ-ჯეტი აქ არის, რომელიც ჩვენი ძველი ვიდეოებიდან დაგვრჩა ტო. აქ არის ბიჭო, აქ არის ხო არ ღადაობ. და ესეც ესე. კაი, დაურეკოთ ეხლა ლუკას. ვა, ვა, დაკარგულ ხალხს როგორ ხართ? აა, ნელ-ნელა თავად. რავი ვარ, რა ვიდეოების გადაღებაში. მისმინე, მოკლედ წინაზე რო დაგელაპარაკე რაღაც საქმეზე რა. ერთ-ერთ კუნძულზე ვარ წასვლელები, სასურველი თემაა რა და რო რამე წამოხვალ? რავი, თუ ჩემს არხს გამოიწერენ, კი ბატონო. კაი, მოკლედ მე შენ ხვალ გნახავ და ხო, წამოდი რა არხს როგორ არ გამოიწერე, მეგობრებო, გადადით ლუკას არხზეც გამოიწერეთ აუცილებლად, იმიტომ რომ იქ კუნძულს რაღაც ეპიზოდები ლუკას არხზეც დაიდება და ავიყვანოთ ლუკას არხიც 100 000 გამომწერზე ცოტა დარჩა, ჩემს არხზეც subscribe დააჭირეთ, მოიწონეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ყველას არხი აბსოლუტურად. საწყარ სიჯის არა აქვს, მაგრამ ეგეც გამოიწერეთ ძმაო, სიჯის მაგურად ამიკოს არხი გამოიწერეთ. მოკლედ დროებით რა და გამოიწერეთ აუცილებლად ლუკას არხი, იმიტომ რომ გაგრძელებები იქ დაიდება.